დღეს დამოუკიდებლობის რეფერენდუმის დღე. დღეს დამოუკიდებლობის რეფერენდუმის დღეა, ეს არის უპრეცედენტო ერთსულოვნების დღე, როდესაც მოსახლეობის 90%-მა მიიღო რეფერენდუმში მონაწილეობა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის შესახებ და 99%-მა და მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე ჩატარდა ეს რეფერენდუმი, უპასუხა დიახ. ის რაც 35 წლის წინ ავირჩიეთ ერთსულოვნად, დღეს არის საფრთხეში. საქართველოს დამოუკიდებლობა, საქართველოს სახელმწიფოებრიობა დგას საფრთხეში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი უთხრის ძირს. ეს ჩანს ყველაფერში საერთოდ, მათ ყველა მოქმედებაში და ჩვენ გვჭირდება კამპანია დამოუკიდებლობის გადასარჩენად, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა არის ყველა ქართველის სასიცოცხლო ინტერესი. დამოუკიდებლობის გარეშე ჩვენ ვერ გვექნება სახელმწიფო, ვერ გვექნება სამართლიანობა, ვერ გვექნება კეთილდღეობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავიწყეთ ეს ეროვნული მობილიზაციის კამპანია იმისთვის, რომ ყველა ქართველი ჩაერთოს მშვიდობიან წინააღმდეგობაში და რეჟიმი დასრულდეს. დასასრული არის იმაზე ბევრად ახლოს, ვიდრე ჩვენ მგონია, იმიტომ რომ ავტორიტარული რეჟიმები ჯერ იშლებიან თანდათან და შემდეგ ერთბაშად და ერთბაშად ჩამოშვა დარჩენილი და ამას მივახცევთ. იმიტომ რომ განსხვავებით ყველა წინა კამპანიისგან პასუხობთ, ეს კამპანია იქნება მოქალაქეების სასიცოცხლო ინტერესებზე ორიენტირებული და არა რომელიმე ავტოკრატი ლიდერის ან დონორის ახირებებზე. საქართველოსა და ირანს შორის უმოკლესი მანძილი არის 160 კილომეტრი. სახმელეთო ოპერაციას ამზადებს ამერიკის შეერთებული შტატები, თბილისიდან 1000 კილომეტრშია თეირანი. ბუნებრივია, ეს ზარი არის კარგი, ეს ნიშნავს, რომ ამერიკის ინტერესები საქართველოს მიმართ არსებობს. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს 9/11-ის შემდეგ შევარდნაძის დროს როგორ დაიწყო წვრთნის და აღჭურვის პროგრამა და ამას ძალიან მალე მოყვა ცვლილება. იგივე მოხდება აქაც. საქართველოში რუსული რეჟიმის მარცხი იქნება არა მხოლოდ ქართველი ხალხის, არამედ მთელი თავისუფალი სამყაროს გამარჯვება და ამ გამარჯვებას ჩვენ ერთად ვიზეიმავთ. ალიანსის ვიზიტზე გვითხარით, გეგმავთ იგეგმება ვიზიტი, იქამდე ვიზიტი გვექნება ევროპაში, ანუ ალიანსის წევრებს, ალიანსის სახელით რასაკვირველია, მერე იზგეგმება შეერთებულ შტატებში. შეერთებულ შტატებში ჩვენ ჩავდივართ ერთი მიზეზით, რომ მივცეთ ჩვენი გეგმა, როგორ ვცვლით ხელისუფლებას, როგორ ვამარცხებთ რუსეთის მოკავშირე რეჟიმს საქართველოში და როგორ იმარჯვებს თავისუფალი სამყარო მთელ სამხრეთ კავკასიაში. არ მაინტერესებს თემურ ალესანია. ახალი ბრალი წარუდგინეს ალე კოელისაშვილს, თქვენი შეფასება როგორია ტერორისტთა დაკავშირებით? ალე კოელისაშვილი მოიქცა არაადეკვატურად, მე ის მებრალება ნამდვილად იმისთვის, რასაც ქართული ოცნების რეჟიმი გამოატარებს, მაგრამ კავშირში არ არის ჩვენთან საერთოდ ან კამპანიასთან. საწვავის ფასის შემდეგ გუშინ ვიხილეთ, რომ ელექტროენერგიის ტარიფი გაიზარდა კიდევ 5 თეთრით, როგორ ფიქრობთ, გამოიწვევს თუ არა ეს სხვა პროდუქტებზე ფასების? აუცილებლად გამოიწვევს და სანამ ქართული ოცნების რეჟიმია ხელისუფლებაში, უნდა გვახსოვდეს, რომ ქართული ოცნების რეჟიმი არის ერთადერთი კარტელი საქართველოში და სანამ ეს კარტელი არ დაიშლება, იქამდე საქართველოს მოსახლეობას კეთილდღეობა არ ეღირსება. ფასები მაღალია იმიტომ, რომ ადამიანებს მისი გადახდა არ შეუძლიათ და გადახდა არ შეუძლიათ იმიტომ, რომ საქართველოს მოსახლეობის 90% ცხოვრობს სიღარიბის სხვადასხვა ელფერში. ამიტომ უნდა დავამარცხოთ ქართული ოცნების რეჟიმი, იმისთვის რომ ხალხი სიღარიბიდან გამოვაძვრინოთ და ამ ქვეყანაში დამკვიდრდეს კეთილდღეობა, უსაფრთხოება, რეალური მშვიდობა და ვიყოთ თავისუფლები.